რატომ არ შემოუშვეს სომხეთის ევროპული პარტიის ლიდერი საქართველოში. ოფიციალურ თბილისს სომეხი ოპოზიციონერის ქვეყნის საზღვრიდან გაბრუნებაზე განმარტებები ამ დრომდე არ გაუკეთებია. ტიგრან ხაზმალიანი დღეს თბილისში ქართულ პროევროპელ პოლიტიკოსებთან გეგმავდა შეხვედრას, თუმცა ის საზღვრიდან უკან გააბრუნეს. ერთადერთი ქვეყანა, რომელშიც ხაზმალიანს ამ დრომდე შესვლა ეგრძალება, რუსეთია. პოლიტიკოსი აქტიურად გამოდის სომხეთის რუსული ორბიტიდან ჩამოშორების მოთხოვნით. ევროპული პარტიის ლიდერი მიიჩნევს, რომ მისი საქართველოში არ შემოშვების მიზეზი ქართული ოცნების პრორუსული პოლიტიკა. ჩვენი ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. სომხეთის პროევროპული პარტიის ლიდერი ანდრომდე ელოდება განმარტებას საქართველოს მხრიდან, თუმცა ასეთი განმარტება არცერთ უწყებას ანდრომდე არ გაუკეთებია და შესაბამისად მას აქვს კითხვები, თუ რატომ არ შემოუშვეს ის დღეს საქართველოში. ყოველ შემთხვევაში ტიგრან მას ჰქონდა დღეს ჩანიშნული შეხვედრა საქართველოს პროევროპულ პარტიებთან და ეს შეხვედრა დღეს უნდა შემდგარიყო, თუმცა იმის გამო, რომ ის საზღვრიდან უკან გააბრუნეს, შესაბამისად ეს შეხვედრა ვერ შედგა. ამის მიზეზად მას უთხრეს ის, რომ მოსული არის ბრძანება თბილისიდან და ის საქართველოს ტერიტორიაზე ვერ შემოვა. თავად პოლიტიკოსი ამ ყველაფერს უკავშირებს საქართველოს შესვლილ კურსს და რუსეთთან დაახლოებას და ის ამბობს, რომ ერთადერთი ქვეყანა, რომელშიც მას შესვლა ამ დრომდე ეგრძალებოდა, არის სწორედ რუსეთი. შესაბამისად ახლა ამ ყველაფერს დაემატა საქართველო და ქართული ოცნების პოლიტიკამ კიდევ ერთხელ განსაზღვრა ის, თუ რა კურსით მიემართება საქართველო. ტიგრან ხაზმალიანი, როგორც თქვით, არის სომხეთის პროევროპული პარტიის ლიდერი. ის აქტიურად გამოდიოდა იმ მოთხოვნით, რომ სომხეთი ჩამოშორებს ორებული იყო რუსულ ორბიტას და ახლაც მისი საქმიანობის მთავარი ამოცანა სწორედ არის სომხეთის პროევროპული ორიენტაცია. რამდენიმე საათი თვაპირები საქართველოში დაყოვნებას. პოლიტიკური შეხვედრები მქონდა ჩანიშნული ქართულ პროევროპულ პოლიტიკურ ჯგუფებთან. პირველად შემსხვრებაში საქართველოში არ შემომიშვეს. არანაირი ახსნა განმარტება არ იყო. 3 საათზე მეთხანს დამაყოვნეს საზღვარზე, შემდეგ კი მითხეს, რომ თბილისიდან მიიღეს მითითება, რომ არ შემოვეშვი ქვეყანაში. ფურცელი შემომაჩა ჩესხელში, რომელზეც წერია, რომ ქვეყანაში შემოსასვლელად არასაკმარისი დოკუმენტაცია არის წარმოდგენილი. ფიქრობ, რომ ეს შემთხვევა ჩემთვის და თქვენთვის უსიამოვნო პროცესების შედეგია. საქართველო-რუსეთის ურთიერთობები ღრმავდება და ვიცი, რომ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზეც კი მიდის საუბარი. ამ დაახლოების შედეგი არის ის, რომ ჩვენ სახელმწიფოებს შორის არსებული მშვიდობიან საზღვარზე რუსეთი ცდილობს გავლენის მოპოვებას. მე, როგორც პროევროპელ პოლიტიკოს, დიდი ხანია მეგზელება რუსეთში შესვლა, მაგრამ არ მეგონა, რომ მოდესმე საქართველოში არ შემომიშვებდნენ. მეზობელი ქვეყნის ევროპული პარტიის ლიდერს აქტიური ურთიერთობა აქვს საქართველოს პროევროპულ პარტიებთან, მათ შორის მას არაერთი შეხვედრა ჰქონდა ქართულ ოპოზიციონერებთან. დღეს ჩვენ მოვისმინეთ შეფასებები თბილისში სწორედ ოპოზიციური სპექტრის მხრიდან და ისინი მთავარ მიზეზად, რის გამოც არ შემოუშვეს სომხეთი პოლიტიკოსი საქართველოში, ასახელებენ სწორედ ქართული ოცნების დაახლოებას რუსეთთან. ეს არ არის, რა თქმა უნდა, პირველი შემთხვევა, როდესაც ანტირუსულად განწყობილ პოლიტიკოს ან ნებისმიერ ადამიანს ქვეყანაში არ უშვებენ. ასეთ მაგალითად დღეს თბილისში გახსენდა და არაერთი, მათ შორის რუსი ჟურნალისტის, უკრაინელი ჟურნალისტის თუ სხვა პირის არ შემოშვება ქვეყანაში იმ ფონზე, როდესაც პროკრემლისტური ადამიანები, პროკრემლისტური განწყობის მქონე პოლიტიკოსები თუ საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები თავისუფლად გადაადგილდებიან ჩვენს ქვეყანაში. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული და პროევროპული, პროდასავლური პოლიტიკოსი სომხეთში. მე მას რამოდენიმეჯერ შევხვედრი ვარ, ვიცი მისი პოზიცია. აქ აღსანიშნავია მეორეც, რომ ზოგადად სომხეთი იცვლის გეც და დღეს უკვე პრეზიდენტის განცხადებაც დაგვეწია, რომ ოდეკებიდან აპირებს სომხეთის გამოცვლა. სურათი აშკარაა. ისინი აკეთებენ ყველაფერს, რასაც ეამება რუსეთს. არ შემოუშვებენ ტიგრანისნაირ პოლიტიკოსებს, სამაგიეროდ დიდი სიამონები შემოუშვებენ გავრილოვებს, კოლექტიურს. შესაძლებელია აღნიშნული აქტი გამპირობებულია სწორედ იმით, რომ ჩვენმა მეზობელმა ქვეყანამ, მეზობელმა და მეგობარმა ქვეყანამ, სომხეთმა, კვეთრად გამოხატა უკვე მისი ორიენტაცია, პროდასავლური ორიენტაცია, ცდილობს, რომ ნელ-ნელა ჩამოშორდეს რუსეთს და რუსულ პოლიტიკას. შესაბამისად მისი პროევროპული წარმომადგენლები ჩვენი ხელისუფლებისთვის აბსოლუტურად მიუღებლები არიან. სომხეთი უკვე აშკარად და პირდაპირ აღარ არის რუსეთის პარტნიორი.
დღეს მათ უკვე დაანონსეს, რომ რუსეთი გავა კუხოდან, ეგრეთ წოდებულო დეკაბედან, შესაბამისად საქართველოში უკვე პროდასავლელი სომეხი პოლიტიკოსები აღარ იქნებიან, ასე ვთქვათ, ის ადამიანები, რომელსაც ესე თავისუფლად საქართველოს ხელისუფლება მიიღებს. თუ კი ჩვენ ვამბობთ და ესეა, რომ საქართველოს დღეს რუსული ხელისუფლება ყავს, საქართველომ ზურგი აქცია ევროკავშირს, ამერიკის შეერთებულ შტატებს და დასავლეთს და პირი იბრუნა რუსეთისკენ, შესაბამისად შედეგები ასე გამოიყურება. Მეზობელ ქვეყანაში კი მნიშვნელოვანი პოლიტიკური ძვრები არის. დღეს სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა პარლამენტში მთავრობის საათის ფარგლებში პირველად და ღიად განაცხადა, რომ სომხეთი დატოვებს ოდეკაბეს, იგივე კუხოს ორგანიზაციას, რომელიც არის შექმნილი რუსეთის მიერ და მოისაზღვრება რუსეთის ინტერესების გამტარებელ მთავარ ორბიტად. ის, რომ ნელ-ნელა სომხეთი ჩამოშორდა აი ამ პლატფორმაზე ზოგადად რუსეთს, ეს უკვე რეგიონში მნიშვნელოვნად შესამჩნევია, თუმცა აი ამ განცხადება პრორუსული ძალების გააქტიურება გამოიწვია სომხეთში. მათ შორის ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ პირდაპირი ლაივ კადრი ერევნიდან, სადაც ჩანს აი ეს გამოსვლა. ეს არის ის პრორუსი აქტივისტების ნაწილი, მოსახლეობა, რომელიც ამ წუთებში დგას ერევანში და ისინი მოითხოვენ ნიკოლ ფაშინიანის გადადგომას. მოკლედ ასეთი არის ვითარება ახლა იქ. რა შეეხება იმას, თუ რატომ არ შეუშვეს, შემოუშვეს თბილისში მთავარი პროევროპული პარტიის ლიდერი, ამ კითხვაზე როგორც ვთქვით, განმარტებები თბილისის მხარეს ამ დრომდე არ გაუკეთებია.